მოგესალმებით საქართველოს ერთსეულო შვილებო, მამული შვილებო. ყველას ვისაც გიყვართ ეს ქვეყანა და გაწუხებთ ის, რაც ამ ქვეყნად ხდება, გაწუხებთ ის უსამართლობა, რომელიც ამ ქვეყნად ხდება და რომელიც ჩვენ რუსთაველის განძრზე ვიხილეთ. ხვალ არის 4 ოქტომბერი და არის სახალხო ყრილობა. ხვალინდელი დღე არის საქართველოს ისტორიაში უმნიშვნელოვანესი დღე, რადგან ხვალ წყდება საქართველოს ბედი. საქართველო ან იქნება თავისუფალი, ან იქნება ამ უსამართლობაში და ამ ჭაობში. და მე მინდა 5 ოქტომბერი გათენდეს ისე, რომ საქართველო იყოს თავისუფალი უსამართლობისგან. საქართველო იყოს დამოუკიდებელი, საქართველო იყოს სამართლიანი. ამიტომ ყველა ჩვენთაგანის ვალია დავდგეთ ნათელ მხარეს. დავდგეთ საქართველოს მხარეს. დღეს ჭირდებით საქართველოს. დღეს ჭირდებით თქვენ. უფრო სწორი იქნება გითხრათ, შენ ჭირდები საქართველოს, ვისაც ეს გესმის, შენ ჭირდები. ყოველი ჩვენთაგანის ვალია, თითოეულის ვალია, რომ დავდგეთ ნათელ მხარეს. ასევე მინდა მოუწოდო მთავრობას, მოუწოდო სამართალდამცველებს, რომ ეს ხვალინდელი შეკრება არ არის ძალადობრივი. ხალხი საძალადოდ იქ არ იკრიბება. ხალხი იკრიბება იმისთვის, რომ დაიბრუნონ საქართველო. საქართველო ეკუთვნის ხალხს. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს თქვენი სურვილიც არის, რომ საქართველო დაგიბრუნდეთ თქვენ და დაუბრუნდეს ხალხს. ქვეყანა, რომელიც ხალხს არ ეკუთვნის, ის ქვეყანა არ არის დამოუკიდებელი, ის ქვეყანა არ არის სამართლიანი, ის ქვეყანა არასოდეს არ იქნება თავისუფალი. ამიტომ ყველა თქვენთაგანი, რომელსაც საქართველო გიყვართ, სამართალდამცველებს ვალდებული ხართ, რომ ხვალ არ მოხდეს სისხლის ზღვრა, ხვალ არ შეასრულოთ უსამართლო დავალებები და ხვალ არ დაუპირისპირდეთ ხალხს, რომელიც ითხოვს სამართალს და ითხოვს თავისუფლებას და ითხოვს თავის ქვეყანას. ამიტომ ყველასი ვალია ხვალ იზრუნოს საქართველოს მომავალზე. მე ვფიქრობ, რომ ხვალ ყოველ თქვენთაგანს ჭირდებათ ცოტნეს ნაბიჯი. ჩვენ არ ვიცით ცოტნე როგორ ცხოვრობდა, არც ის ვიცით ამ ნაბიჯის შემდეგ როგორ იცხოვრა. მაგრამ ის ნაბიჯი, რომელიც მან გადადგა თავისი მეგობრებისთვის, აი ეს ნაბიჯი შემორჩა ხალხს, ქვეყანას საუკუნეები და შემორჩება და არ დაივიწყებს. ასევე თქვენი ხვალინდელი ნაბიჯი, რომელიც იქნება საქართველოს თავისუფლებისთვის გადადგმული, იქნება ცოტნეს ნაბიჯი. გააკეთეთ ეს ნაბიჯი და დაუდექით საქართველოს. ყველა მღვდელს, ყველა სასულიერო პირს, რომელსაც მე ვიცნობ, რომლებიც მე მიცნობენ, რომლებიც ნათელ მხარეს არიან, ზოგი პირადში მწერს, რომ ისინიც უკმაყოფილო არიან დღევანდელი ცხოვრებით ამ გარემოთი, ყველას მოგიწოდებთ, არ შეგეშინდეთ. საამუნებში წერია, იქ შეეშინდა, სადაც არ იყო შიში საჭირო. აი ეს არ ახდეს, რომ არ შეგეშინდეთ იქ, სადაც შიში არ შეიძლება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენს ხვალ უნდა გადადგათ ის ნაბიჯი, რაც ჩვენს დიდ წინაპრებს გადაუდგია, კერძოდ ამბროსი ხელაიას და სხვა სასულიერო პირებს ვერ ჩამოთვლი, რადგან ძალიან დიდი მამები ყავდა, რომლებიც ებრძოდა რუსეთს და დღეს ჩვენ აქამდე მოგვიტანეს ქვეყანა, მოგვიტანეს ეკლესია და ჩვენც ვალდებული ვართ ვებრძოლოთ იმ მტერს, რომელიც გვიკლავდა ამბროსის, კირიოს და სხვა უდიდეს მამებს.
დღეს ჩვენც მათ ვებრძვით, რადგან თუ ჩვენ და ჩვენმა ხალხმა ხვალ არ დაიბრუნა საქართველო, ჩვენ ხუთში გავიღვიძებთ რუსეთში. რუსეთში ვართ როგორც ასეთი, მაგრამ ჯერ კიდევ სული გვიდგას, რადგან ვიბრძვით. სანამ ჩვენ ვიბრძვით, მანამდე ვიქნებით თავისუფლები. ამიტომ ეს ბრძოლა არ დამთავრდება არც 5-ში, არც 7-ში და საუკუნოდ არ დამთავრდება, რადგან ყოველთვის ყველა თაობას ექნება საბრძოლი თავისუფლებისთვის, როგორც ეს მე რა პოსტავამ დაგვიბარა, თავისუფლებას მაშინ დავკარგავთ, როცა მისთვის ბრძოლას შევწყვეტ. მე ვლოცავთ ყველას, ვინც იბრძვით საქართველოს თავისუფლებისთვის, ვინც იბრძვით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ჩვენთან არის ღმერთი. გჯეროდეთ, ქრისტე არის ჩვენთან. ქრისტე არის მართალ ხალხთან, ქრისტე არის სამართლიან ხალხთან, ქრისტე ყოველთვის იქ არის, სადაც სამართალი იდევნება, სიმართლე იდევნება, იმ ხალხთან არის, არა ვინ დევნის, არამედ ვისაც დევნიან. და გითხრა, რომ გიხაროდეთ. ამიტომ მე მინდა ყველას გითხრათ, გიხაროდეთ, რომ თქვენ მოგეცათ იმის საშუალება, დაიცვათ საქართველო და იყოთ თავისუფლები. ამინ.